Kavuk zırtıkan bu dörü saç kolu. Gördüğün ayam suratı da unutu. Ad gümle barabız. Neyse. Şöyle de kavuk parta otuz olmuşum. Zult modelleri var. Daha uzak ahalik boksi turu size de bakar daha uzak. Halde istemez kamçı rolas kohti. Şöyle boks. Konvert ve talı poli. Her şey uçuluyor. Ve surat devam tozu zomuyoruz. Როგორც ხედავთ, აქ მოხრილობა ხდება ზემოთ და ქვემოთ, ამიტომ ამას შუაზე გავჭირე. Connect. Ну შემდეგნაირად დავარეგულირებ. Титул კიდე შეგვიძლია ერთხელ გავჭირათ. Gadavodis frontoza. Da gavogzilip. Am ujiras. Ay akamde, erdomeri da blazos. Ujum faceps. Extrude. Burası oldu. Devam edip hazırız. Doğru bulurum biz. Munishni mkhazebs ring connect davomat ert khas vobshe nichego utsa mis gausi forma aks rogorc khedavt or natsilit iqopa zeda mkhare yeragis ert natsilit gaukitet albat upro amde undo gavitualis tes ori როგორ ფორმისა მსგავსი გავაკეთეთ. დავამატებ აქ ხაზებს. დაახლოებით აი აქ გავჭრი. Connect. ერთი. წინ გავუწევ ცოტა. ესე. Make planar x-ი. ეს ხაზი როგორ გასწორდეს? ახლა გვჭირდება პარალელის გაკეთება. Lumis, ano, maktiri ul formis. Ano mesela zinga mutsev, rada paros, kuyda modeli.
პერსპექტივაში ეს უფრო დაბლა უნდა იყოს წესით. ამ ბოლომდე ჩამოდის. ამორს მომნიშნე ხა და ბევლს გაუკიდებ შიგნით. ახლა წრე რო დავამატოთ, შეგვიძლია მოვნიშნოთ ეს ხაზები და რიგი გავუკეთოთ და შემდეგ კონექტი რო ხაზები კიდევ ორი ხაზი დავამატოთ. ახლა როგორც ყოველთვის შიდა წერტილის და გარშემო წერტილის მოვნიშნეთ. შეგვიძლია ვუშვით connect და შემდეგ confirm. Confirm. ამასთან შეგვიძლია ესენიც მოვნიშნოთ. ან უმჯობესია ჯერ ესენი მოვნიშნოთ, უფრო მეტი ადგილი ქონდეს ჩვენ ბარელს. შეგვიძლია ეჯებზე კონსტრეინტი ჩაურთოთ. ჩამფერი მე გავგეთ. შეგვიძლია ხა ეს ფებს მოვნიშნოთ, გავგეთ ისეთი პატარა. შემდეგ პეველი. ეს არის. ქვედა მოდელი შეგვიძლია მოვნიშნოთ. დავასწოროთ. ამას თუ შევხედავთ როგორია, მაგის მიხედვით გავაკეთოთ. წინა მხარეს უფრო დაბლა იყოს ჩამოწეული. და ბერელში რო არ გამოჩნდეს, ისე გავაკეთეთ. ჯერ ამას გამჭვირვალეს გავხდი, რომ ეს ყველაფერი გამოჩნდეს. და იგივენაირად არ არის, მაგრამ რაც თავარია ბერვალში აღარ ჩანს წინა მოდელი. ანუ არ ვუპირებ ჩვენ რომ მაღალი დეტალური იარაღი გავაკეთოთ, 100% დავამთხიოთ ჯერ, რადგან low poly მოდელების აწყობას ვისწავლით ჯერ და შემდეგ გავართულებთ რაც დრო გავა. უზე დამონიშნეთ ეს 4 ფეისი. გადავიდეთ ფრონტზე. და უკეთ ექსტრუდ. კონსტრაინტები გამორთოთ ჯერ.